ვერს შრომობენ მშობლები. Da, ძალიან დიდ რესურსდებენ, როგორც ფინანსურს, როგორც ფიზიკურს, მორალურს, ამ ყველაფერში იმისთვის, რომ თავიანთი შვილებისთვის გახდნენ მხარდამჭერები. Და საზოგადოებას მართ აქვს მხოლოდ ელემენტარული რამ, ემპათია. Ხუთი წლის ბავშვის დედამ სისტემის წინააღმდეგ ბრძოლა მაშინ დაიწყო, როცა მისი შვილი საბავშვო ბაღიდან ახსნა განმარტებისა და მიზეზის ახსნის გარეშე გამოაგდეს. Ხუთი წლის ბავშვს, რომლის სახელს და გვარს ჩვენ არ ვასახელებთ, მეგობრები და გარემო მხოლოდ იმის გამო დაატოვებინეს, რომ ის სპეციალური საჭიროების მქონე აღსაზრდელი იყო. Აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვის დედა დარწმუნებულია, რომ მისი ხუთი წლის შვილი მხოლოდ იმიტომ მოიშორეს, რომ მას სხვა ბავშვებისგან განსხვავებული მიდგომა სჭირდებოდა. Გრძნობდი, რომ განსაკუთრებულად გამოკვეთდნენ ქცევას, ასე ვთქვათ, ბაღის გარემოში და გრძნობდი რაღაცნაირად, ანუ არასწორი ფორმით გადმომცემდნენ ამას, ზედმეტად ხისტად. Რაც რა თქმა უნდა, როგორც ჩემზე იქონია ამან გავლენა, დარწმუნებულია, სხვა მშობლებზეც იგივე გავლენას იქონიებდა, რაც ემოციურად რთული გადასატანი იყო ნამდვილად. Ყველაფერი 2023 წლის სექტემბერში დაიწყო, როცა ხუთი წლის ბავშვის დედა მოსკოვის გამზირზე მდებარე ამ კერძო საბავშვო ბაღში შეიყვანა. Პრობლემებიც მალევე დაიწყო. Მშობელი ამბობს, რომ პირველივე დღეებიდან შესამჩნევი იყო მასწავლებლებისა და ბაღის დირექტორის უსამართლო და აგრესიული დამოკიდებულება მათ მიმართ. მათი მხრიდან იყო შემოთავაზება, რომ ჯობი ამიარო სპეციალიზებულ ბაღში და რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის მოსმენა ჩემთვის იყო ძალიან მტკივნეული. Თავარი პრობლემა არის ის, რომ ეს განსხვავებულობა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში არ აქვთ მიღებული პერსონალს. Ანუ ეს არის ძალიან სისტემური პრობლემის გამოხატულებაც ერთის მხრივ და რატომ? იმიტომ, რომ ნებისმიერი გამოწვევა, რასაც ამ კუთხით ბაღი დაიდენტიფიცირებს, მაშინვე ხდება იმის მიზეზი, რომ ეს ბავშვი, ასე ვთქვათ, გარიყონ იმის გამო, რომ იციან, რომ ვერ მართავენ. Დედა გვიყვება, რომ სასწავლო პროცესის დაწყებამდე საბავშვო ბაღის ყველა თანამშრომელმა კარგად იცოდა, რომ მოზარდი განსაკუთრებული საჭიროების მქონე იყო. Დედა იმასაც ამბობს, რომ გაფრთხილების მიუხედავად მცირეწლოვანის მიმართ აგრესია ყოველდღიურად იზრდებოდა. მშობელს ახსოვს დამამცირებელი ფრაზებიც, რომელსაც ბაღის თანამშრომლები ხუთი წლის ბავშვის მიმართ იყენებდნენ. Არც მას ერიდებოდნენ და ისეთ გარემოს ქმნიდნენ, თითქოს ბავშვი ბაღში მყოფ სხვა თანატოლებს ხელს უშლიდა. Იცით რა, მაქვს შეგრძნება, რომ ჩვენ ვართ სტიგმის მსხვერპლი. Ის შეხედულებები, რაც საზოგადოებაში ზოგადად აუტისტური სპექტრის მიმართ არის დამკვიდრებული, მათ გამოიყენეს სწორედ ეს შეხედულებები იმის არგუმენტისთვის, რომ ჩვენ ბაღიდან გავეშვეთ. ხდებით, ან მოწოდებებიც იყო, რომ სპეციალიზებულ ბაღში გადაგვეყვანა ბავშვი და არგუმენტად მოყავდათ მისი ეს ქცევები. Ეს არის ძალიან რთული ემოციური ფონი, რაც ახლა ჩვენ გვაქვს ოჯახს სრულად. ხუთი წლის ბავშვის ისტორია ემოციური იმითაც არის, რომ ის საბავშვო ბაღიდან დედასთან ერთად საახალწლო ზეიმის დღეს გამოაგდეს. ყველაფერი ბაღის დირექტორის კაბინეტში მოხდა, რომელმაც მშობელს პირდაპირ უთხრა, რომ მის შვილს საახალწლო არდადეგების შემდეგ უკან აღარ მიიღებდნენ. Მიუხედავად იმ მოვლენებისა, რაც მოხდა, როგორც მელაპარაკნენ, ჩემ შვილთან დაკავშირებითაც როგორც საუბრობდნენ, მაინც მქონდა იმედი, რომ დალაგდებოდა ჩვენ შორის ურთიერთობა და საბა გააგრძელებდა ამ ბაღში სიარულს. Da, მაგრამ სამწუხაროდ 29 დეკემბერს საახალწლო ღონისძიების დასრულებისთანავე მე და ჩემი შვილი შეგვიყვანეს ოთახში, სადაც მომაწოდეს ბავშვის საბუთები პირდაპირ და მთხოვეს, რომ აი ამეღო ეს საბუთები და წამეღო მისთვის შესაბამის ბაღში. ალბატონი ხათუნა გამოვიდა წყობილებიდან, გამოგვედევნა მე და ჩემ შვილს ხმამაღალი საუბრით და გთხოვა, რომ წაგვეღო ეს საბუთები დროზე.
Pactia rom baușis uplebebi, hutitus canmalobași, uheșadir roadam, celetlovani baușis paridan gagdebis, gadat otileba, hatuna gabatașuma miro, isabaușu bar moțuaris directoria. Kitrovze pasuhebis misarabat masam sahușimiuagit het, baris manageri șenobașim, opaboda, ikweigo misia automobilistumsa, hatuna gabatașuli, trans cameras daimala, magmanebitki mas teleponist avuk afșertit. Asuri copila, directorul Sararisa. Da, e bucăn vin gamoc zaunat. Vin gamoc zaunat. Arvis vin gamoc zaunat. Maga sconia sartel șetani. Asta m-ar fi. Rai si tram bauzeor. Cavatoni, ca tine șeno va șahla arin copil, ba? Da, ce ne ulu zaunat. Asta mare, arin să-mi sapuși. Ce si copil, da? Ara, copil, da, dres aer. Mega, vedi, da, ram de faci tau bun de bi arvis. Da, cam și doba. Ce si da, de care sru sartel șetani. Les cu la peri aris ara realuzia. Cvați uhebdez, gogo, ecerile bi. Aici trocori, ai casacan sara, n-ai sarcoat leu, dar ai lipsit, ai lipsit, ai lipsit, ai lipsit. Tahaz, o să-i imidan, bafuștul stresului care mă are, o să-i cnili roțe de deasupra, în sabută bimiața, o dată uhari, cum și-o nebună dai tău, bine? Am avut și rebeli, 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 am avut și telefonii mire, au sratit și rebeli. Baușii suplebebis uheș darhovasi saubroben i uristevi da amboben rom. Problemat lebia arsebobs da amișe sahabici sahantipomac. Tumse situația ariculeba. Specialuri saciroibis mkone baușobis tu stitkmis arapeli ketteba. I uristevi șekmnil mzime vitalebaze srul pasuhis mgeblobas heli suplebas akisreben. Esi o idealuri șemtrova im kutrit rom șobel magadat uita tavisi sahsrebit da ekirave binaiz profesionalebi mzadi o ela pristis mzadi o imit omrom Pauși adaptire bulii, o care mostan. Tumța, scoașem treaba, și tauțile pe lia, o la mițo de stacau, itualist, într-o rocord scherzo, i se sage arodate, se bule bebistuis, saval de bulu, esaris, upiroboval de buleba, sacan manatle blodate, se bule bebistrom, misac domnii, ostana brat, o la stuis, rocord scolam de li se sascolo canatleba. Hutitlis Baus, are samtaurobo organizația partneroba Adamienis uplebebis tu sisaus. Iuristevma are sonsnovnis uplebebis uheși darvovis camo sa samartlos sarceli tu cu mimartes. Bagis director sahla sa samartlos și mouzev stavis martlebada imisunt kiceba turatom gaușo sahce specialuri saciroibis mkone baușu. Ojahida iuristevi ucandahevas arapilebenda, prdzolas mozardis uplebebis tasat savat agrzelebeni.